დასრულდა ხმის დათვლის პროცესი ყველა საარჩევნო უბანზე. მნიშვნელოვანია, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია ელოდებოდა ყველა საარჩევნო უბნის შედეგს, ვინაიდან როგორც მოგეხსენებათ, ტარდება მაჟორიტარული სისტემით, ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქებში არჩევნები და თითოეული უბნის შედეგი იყო მნიშვნელოვანი. ასევე უნდა განვაცხადო, რომ ყველაზე მეტ ხანს გაგრძელდა კორცხელის საარჩევნო უბანზე ხმის დათვლის პროცესი, იქ რამდენჯერმე მოხდა ხმის გადათვლა და ამ მომენტისთვის ცენტრალურ საარჩევნო კომისიას უკვე აქვს ყველა 45 საარჩევნო უბნის მონაცემი. შესაბამისად, ყველა უბნის მიხედვით წარმოგიდგენთ წინასწარ შედეგებს. გდანი, 22 მაჟორიტარული ოლქი, ნომერი 1 თავისუფალი საქართველო, ნინო ჯურხაძე, 13.84 %. ნომერი 24 სახალხო ხელისუფლება, ზურაბ კვანტალიანი, 5.48 %. ნომერი 41 ქართული ოცნება, ბორია ფირცხელიანი, 80.79 %. შესაბამისად, გდანის 22 ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქში წინასწარი შედეგების მიხედვით გამარჯვებულია ქართული ოცნების კანდიდატი. რაც შეეხება გარდაბანს, გარდაბანის ნომერ მერვე მაჟორიტარულ ოლქში წინასწარი შედეგები ასეთია: ნომერი 1 თავისუფალი საქართველო, დავით ხვისტანი, 0.51 %. ნომერი 24 სახალხო ხელისუფლება, ტოფიკ აჰმედოვი, 20.32 %. ნომერი 41 ქართული ოცნება, ფახრადინ შარიფოვი, 67.99 %. ხოლო ნომერი 42 დამოუკიდებელი კანდიდატი ჯემალ მურადხანოვი, 11.27 %. შესაბამისად, გარდაბნის ნომერ მერვე ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებულია ქართული ოცნების კანდიდატი. რაც შეეხება გარდაბნის ნომერ 18 მაჟორიტარულ ადგილობრივ ოლქს, შედეგები წინასწარი შემდეგია: ნომერი 1 თავისუფალი საქართველო, ჯამილა გასანოვა, 1.5 %. ხოლო ნომერი 41 ქართული ოცნება, ვულგარ მამედოვი, 98.5 %. როგორც ხედავთ, გარდაბნის მეორე ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქშიც წინასწარი შედეგების მიხედვით გამარჯვებულია ქართული ოცნების კანდიდატი. რაც შეეხება კასპს, კასპის სამივე უბნის მიხედვით წინასწარი შედეგები შემდეგია: ეს გახლავთ, კასპის ნომერ 12 მაჟორიტარული ოლქი, ნომერი 5 ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ციცინო აბუაშვილი, 26.98 %. ნომერი 24 სახალხო ხელისუფლება, სოლომონ ტატანაშვილი, 7.54 %. ნომერი 41 ქართული ოცნება, ალექსანდრე მერებაშვილი, 65.48 %. კასპის ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქში წინასწარი შედეგებით გამარჯვებულია ნომერი 51 ქართული ოცნების კანდიდატი. რაც შეეხება წყალტუბოს, წინასწარი შედეგების შემდეგია: ნომერი 17 ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქში, ნომერი 5 ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ბუხუტი ფირცხალავა, 30.99 %. ნომერი 23 ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატები, ივანე როყვა, 4.8 %. ნომერი 41 ქართული ოცნება, მურადი ზაქარიაძე, 64.21 %. ამ შემთხვევაში წყალტუბოში წინასწარი მონაცემების მიხედვით გამარჯვებულია ქართული ოცნების კანდიდატი. რაც შეეხება ოზურგეთს, ოზურგეთში, როგორც მოგეხსენებათ, ორი მაჟორიტარული ადგილობრივი ოლქი იყო შესაბამისად ნომერ 5 მაჟორიტარულ ოლქში. წინასწარი შედეგების შემდეგია: ნომერი 5 ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ბესიკ ქათამაძე, 59.6 %. ნომერი 41 ქართული ოცნება, ნონა ტუნაძე, 40.4 %. შესაბამისად, წინასწარი შედეგების მიხედვით ოზურგეთის ნომერ 5 მაჟორიტარულ ოლქში გამარჯვებულია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. რაც შეეხება ოზურგეთის მეორე მაჟორიტარულ ოლქს, რომელიც გახლავთ 0104 მაჟორიტარული ოლქი, ნომერი 41 ქართული ოცნების ვასილ შიგოგიძის შედეგია 64.56 %.
ხოლო ნომერი 42 დამოუკიდებელი კანდიდატის წინასწარი შედეგი გრიგოლ კალანდარიშვილის გახლავთ 95.44%. ოზურგეთის ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქში, მეორე ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებულია ქართული ოცნების კანდიდატი. რაც შეეხება ხობს, როგორც მოგეხსენებათ, ხობში იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთი კანდიდატი, შესაბამისად გაიმარჯვა მხოლოდ და მხოლოდ მან, კობა კაკულია, რომელმაც მიიღო 119 ხმა. ზუგდიდი. ზუგდიდში, როგორც მოგეხსენებათ, იყო ორი საარჩევნოობანი, ნომერ 15 მაჟორიტარული ოლქის მიხედვით წინასწარი შედეგები შემდეგია. ნომერი 1 თავისუფალი საქართველო თეონა ქარდავა 1.48%. ნომერი 5 ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ვარადებული ლაშხია 49.76%. ნომერი 41 ქართული ოცნება ამირან ლაგვილავა 48.96%. ზუგდიდში ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქში წინასწარი მონაცემებით გამარჯვებულია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. მადლობა.